კანონის უზენაესობა ყველას მიმართ. მინისტრი და ტაქსის მძღოლი უნდა იყოს. ორმაგი სტანდარტი არ უნდა არსებობს. დააშავა. ზო, განწირულია მინისტრი. თუ დააშავა და თუ შეცდა თუ კანონი დაარღვია. არავითარი გამონაკლისი არ უნდა. მთელი ჩვენი ბოლო დროინდელი ეს ქუჩაში აგორებული ამბები მხოლოდ იმიტომ არის, რომ ორმაგი სტანდარტია. ორმაგი არ მინდა რომ გადმოვიდე ეს ფაქტი, მაგრამ აი ამ ორმაგი სტანდარტის შემწლა არჩევითი შერჩევითი სამართლის და ასე შემდეგ. შერჩევითი სამართალი რომელიც იქ არ არსდება. ხო, აი არ არსდება. არა, ხო, არ ხდება. არ ხდება. იქ მერკელს და რა ქვია, კლოშარს ქუჩაში ზუსტად ერთ ეგივე უფლებები აქვს. ზუსტად. არავითარი განსხვავება არ არის. მეორე ახალგაზრდებს რომ გამბედაობა კიდე უბრუნდები იმას რომ თავისი აზრის ქონის ნუ შეეშინდებათ, იმიტომ რომ ჩვენ არჩევანი მოგვცა ღმერთმა. ჩვენ არჩევანის უფლება გვაქვს, ჩვენ არჩევანი გვაქვს, რომ აი ესე თუ ესე და ეს შენი ასარჩევია. არ უნდა ველოდებოდით, ველოდებოდეთ არავის, ვთქვათ, მამის სიტყვაზე, წალებში, ან პაპის რაღაც. არა, ეს ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ რა, როგორ არის. როგორც კი ინიციატივა და თავისუფალი არჩევანს მიხვდება ახალგაზრდა კაცი, რომ ის არის თავი და მან უნდა აირჩიოს. აი თავდება ყველა გადაწყვიტოს და როცა გადაწყვეტილების მიმღებია, მე ის გამკეთებელიც არის.